გამარჯობა. დღეს 5 თებერვალია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1985 წლის 5 თებერვალს დაიბადა ფეხბურთის ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე კრისტიანო რონალდო. ის არის პორტუგალიის კუნძულ მადეირადან. რონალდომ კარიერის მანძილზე 5ჯერ მოიპოვა ჩემპიონთა ლიგის ტიტული. ერთხელ მანჩესტერის შემადგენლობაში და 4ჯერ მადრიდის რეალთან ერთად. მას კარიერის მანძილზე ასევე 5ჯერ აქვს მოგებული ოქროს ბურთი. რონალდომ პორტუგალიის ნაკრებთან ერთად შეძლო ევროპის ჩემპიონატის მოგება 2016 წელს და ერთა ლიგის მოგება 2019 წელს. 1981 წლის 5 თებერვალს დაიბადა ფრანგი პოპ-მომღერალი ჯული ზენატი. მან პირველი როლი შეასრულა მიუზიკლში პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი. 1965 წლის 5 თებერვალს დაიბადა რუმინელი ფეხბურთელი გეორგე ჰაჯი. მას კარიერის მანძილზე უთამაშია ისეთ დიდ გუნდებში, როგორიც არის მადრიდის რეალი და ბარსელონა. 1969 წლის 5 თებერვალს დაიბადა ბრიტანელი მსახიობი მაიკლ კრისტოფერ შინი. ის მონაწილეობდა არაერთ ცნობილ ფილმში, როგორებიც არის სისხლიანი ალმასი, ალისა საოცრებათა ქვეყანაში, თვალაითი და ასე შემდეგ. 1984 წლის 5 თებერვალს დაიბადა არგენტინელი ფეხბურთელი კარლოს ტევესი. მან კარიერის მანძილზე ითამაშა არაერთ დიდ გუნდში, მათ შორის მანჩესტერ იუნაიტედში, მანჩესტერ სიტიში და იუვენტუსში. 1778 წლის 5 თებერვალს დაიბადა გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი რობერტ პილი. 1992 წლის 5 თებერვალს დაიბადა ბრაზილიელი ფეხბურთელი ნეიმარი. ის იყო გამორჩეული ტალანტის ფეხბურთელი, რომელიც მოედანზე ულამაზეს ფინტებს ასრულებდა, თუმცა ტრავმებმა ხელი შეუშალა სრული პოტენციალის გამოვლენაში. მისი კარიერის პიკი იყო კატალონიის ბარსელონაში, საიდანაც ნეიმარი პსჟ-ში გადაბარგდა. 1932 წლის 5 თებერვალს დაიბადა იტალიელი ფეხბურთელი და მწვრთნელი ჩეზარე მალდინი. ის იყო მილანის კაპიტანი და 1963 წელს კლუბთან ერთად მოიგო ევროპის თასი. ჩეზარე არის მილანის ლეგენდა, ისევე როგორც მისი ვაჟი პაოლო მალდინი. მათ ტრადიციას აგრძელებს პაოლოს ვაჟი დანიელ მალდინი, რომელიც ამჟამად ატალანტაში თამაშობს. 1802 წლის 5 თებერვალს დაიბადა ფრანგი ორიენტალისტი და ქართველოლოგი მარი ბროსე. 1858 წლის 5 თებერვალს დაიბადა იოსებ სტალინის დედა ეკატერინე გელაძე ჯუღაშვილი. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.